ხაიდან პირბადის დარბაღია და დახურულ სივრცეში ისევ სავალდებულო ხდება. ამის შესახებ ჯანდაცვის მინისტრმა ეკატერინე ტიკარაძემ დღევანდელი საკოორდინაციო საბჭოს დასრულების შემდეგ განაცხადა. მინისტრი ფიქრობს, რომ დღევანდელი ეპიდვითარების გათვალისწინებით ვაქცინაციის პროცესის პარალელურად პირბადის გამოყენება მეოთხე ტალღის ეფექტურად დაძლევის საშუალებაა. Აუცილებლობის შემთხვევაში ესენციური ჯგუფებისთვის COVID ტესტირება ფასიანი იქნება. ამის შესახებ განცხადება დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა გააკეთა. მისი თქმით, წინადადება წარდგენილია და ძალაში სავარაუდოდ 15 სექტემბრიდან შევა. ამირან გამყრელიძის ინფორმაციით, სახელმწიფო მხოლოდ დაცრილი მოქალაქეების უსასყიდლოდ ტესტირებას გააგრძელებს. სხვა შემთხვევაში კი ხარჯის გაღება ინდივიდუალურ პირებს ან მათ დამსაქმებლებს მოუწევთ. მისივე თქმით, სახელმწიფო ვაქცინაციას მათ უფასოდ სთავაზობს და თუ არა იცრებიან, მაშინ კეთილი ინებონ და ტესტირება თავად უზრუნველყონ, რადგან ეს სახელმწიფო ფოსტის საკმაოდ დიდი ხარჯია, აცხადებს გამყრელიძე. Იუსტიციის სახლები და საზოგადოებრივი ცენტრები COVID ბარათების გაცემას იწყებენ. ინფორმაციას ამის შესახებ მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს. უწყების ცნობით COVID ბარათზე პირისთვის სრულიად ნაწილობრივი ვაქცინაციისა და ბოლო PCR კვლევის შესახებ ინფორმაცია. ასევე აწრის უნიკალური QR კოდი და პირადი მონაცემები იქნება დატანილი, რომელიც იუსტიციის სახლის შტამით დამოწმდება. ამასთან, როგორც მთავრობის ადმინისტრაციაში განმარტავენ, COVID ბარათზე განცხადების წარდგენა უფასოა და დოკუმენტი განცხადების წარდგენისთანავე პირადობის დამადასტურებელი მოწმობის საფუძველზე გაიცემა. Ლუკოლის თაღლითობაში ადანაშაულებენ კერძოდ ფიზიკური პირები და კერძო კომპანიები, რომლებსაც თანხა უკვე გადახდილი აქვთ ლუკოილის ბარათებით, საწვავს ვეღარ ანაღდებენ. Როგორც ლუკოილ ჯორჯიაში განმარტავენ, ამის მიზეზი კომპანია უნიგრუპთან გაწყვეტილი ხელშეკრულებაა, რომელიც უშუალოდ აფორმებდა მესამე პირებთან ხელშეკრულებას საწვავის გაყიდვაზე. ლუკოილში ამბობენ, რომ აღნიშნულ კომპანიას მათ წინაშე მრავალ მილიონიანი დავალიანება აქვს დაგროვილი. მიუხედავად ამ განმარტებისა, დაზარალებული მოქალაქეები და ბიზნეს სუბიექტები კომპანია ლუკოილ ჯორჯიას თაღლითობაში ადანაშაულებენ და მათ მიერ შესყიდული საწვავის მიღებას ითხოვენ. ევექსი კლინიკებმა ვაქცინაციის პროცესის მხარდასაჭერად ახალი მასშტაბური საკომუნიკაციო კამპანია ამოისუნთქე დაიწყო. კომპანიაში აცხადებენ, რომ შექმნილ ვითარებაში საზოგადოებაში არსებულ კითხვებზე სრულყოფილი პასუხების გაცემა პანდემიის დასრულებისკენ მიმავალ გზაზე უმნიშვნელოვანესია. ქვეყანაში შექმნილ ეპიდვითარებასა და პროცესებში კლინიკის ჩართულობაზე საქმის კურსის შეკითხვებს ევექსი კლინიკების დირექტორმა გოგა გორდაძემ უპასუხა. მოგესალმებით ბატონო, გამადლობა თქვენი დროისთვის. საკმაოდ მძიმე ზაფხული გვაქვს და პირველ რიგში მინდა რომ შევაფასოთ არსებული ეპიდვითარება, როგორ აფასებთ დღეს არსებულ მდგომარეობას ქვეყანაში ვირუსის ცირკულაციის კუთხით. მოგესალმებით, დავიწყოთ სიტუაციის შეფასებით. მოგაცხსენებათ, დღევანდელ მდგომარეობით დაახლოებით 50000-ზე მეტი COVID ინფიცირებული ყავს ქვეყანაში, აქედან 7000-მდე მოთავსებულია კლინიკებში. საკმაოდ საგანგაშო სტატისტიკაა, რომელიც მეტყველებს, თუ რამდენად გადართულია ზოგადად სამედიცინო სექტორი, ჰოსპიტალური სექტორი და მასში მოღვაწე ადამიანები. არ მინდა ასე ვთქვათ, დაზვაფრო მოსახლეობა, მაგრამ საკმაოდ საგანგაშო სიტუაცია შექმნილ ქვეყანაში COVID-ის გავრცელებასთან მიმართებაში და ასევე რამდენად არის გადატვირთული საწოლფონდი დღეს ქვეყანაში. რას მიიჩნევთ ვითარების გამოსწორებისთვის უმნიშვნელოვანეს ნაბიჯად? ვფიქრობ, რომ დღესდღეობით გარკვეული ნაბიჯები გადაიტანეს კუთხით, რომ რეგულაციები გამკაცრდეს, დამატებით რაღაც რეგულაციები იქნა შემოღებული, რომელმაც ქვეყანაში მობილობა უნდა შეამცირდეს, ეხება ეს ტრანსპორტირებას თუ რეკომენდაციებს, რომ დისტანციურად მოხდეს სამსახურების გადაყვანა. ფიქრობ, აქ არა მხოლოდ რეგულაციის გამოცემა არის პრიორიტეტი, არამედ მის აღსრულებაზე კონტროლის დაწესება და ასევე მოსახლეობამ დაიცვას სპეციალისტების მიერ გაცემული რეკომენდაცია. ვაქცინაციის პროცესს როგორ აფასებთ დღეისათვის და ევექსის კლინიკები რა რესურსით არის ჩართული? ვაქცინაციის პროცესში ევექსის კლინიკები პირველივე დღიდან აქტიურად ჩაერთო. ჩვენ 6 რეგიონში ვარ წარმოდგენილი, ყველა კლინიკა 6-ვე რეგიონში ჩართულია ვაქცინაციის პროცესში. დღესდღეობით ტემპი საკმაოდ მომატებულია, 2000-ზე მეტ პაციენტს ყოველდღიურად ვსრით, მაგრამ ეს არ არის საკმარისი, მინდა რომ უფრო მაღალი იყოს ტემპი იმისთვის, რომ დასახულ მიზნებს მივაღწიოთ. სწორედ ამ მიზნით ამ კვირაში ვიწყებთ ახალი ვაქცინაციის ცენტრის ფუნქციონირებას, რომელიც მომსახურება ჩვენს მოხმარებლებს. რა მასშტაბის იქნება ვაქცინაციის ცენტრი და სად იქნება განთავსებული? შექმნილი ეპიდ სიტუაციიდან გამომდინარე, გადავწყვიტეთ ერთ-ერთი ჩვენი პოლიკლინიკა სულად გამოგვეთავისუფლებინა ვაქცინაციისთვის და შესაბამისად იხსნება საბურთალოზე 30 კაბინეტიანი ერთ-ერთი მსხვილი ვაქცინაციის ცენტრი, სადაც დაახლოებით ყოველთვიურად 60000-ზე მეტი პაციენტის ვაქცინაციის დამატებით შესაძლებლობა გვექნება.
ეს რაოდენობა საკმაოდ მნიშვნელოვანს შეიტანს საბოლოო ჯამში ვაქცინირებული პაციენტების რაოდენობის გაზრდაში შესაბამისად დასახული მიზნები, რაც აქვს ქვეყანას, რომ მიაღწიოს ვაქცინაციასთან მიმართებაში. გარდა პროცესში ჩართულობისა, საზოგადოების ინფორმირებულობის მხრივაც საკმაოდ საინტერესო კამპანიას ახორციელებთ, მინდა რომ მოგვიყვეთ ამ ისუნთქეს შესახებ. მადლობა ამ კითხვისთვის. მოგეხსენება ჩვენთვის, როგორც ჯანდაცვაში მოღვაწე ორგანიზაციისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენი ვალდებულებიც არის, რომ მოსახლეობას მიმოწოდოთ ამოწურავ ინფორმაცია ვაქცინაციასთან დაკავშირებით. შესაბამისად, ვაქცინაციის დაწყებასთან ერთად დავიწყეთ საინფორმაციო კამპანიების წარმოება და ეს ერთ-ერთი გაგრძელება კამპანია, რომელსაც ჰქვია აიცერ გამოისუნთქე. სამწუხარო რეალობაა, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი გაყოფილია პროვაქსერებად, რომელთაგანაც მხოლოდ ისმის აიცერი, ან სკეპტიკურად დაწყობილი მოსახლეობიდან, რომელთაგანაც ისმის ნუმაძალე. არადა რეალურად მოსახლეობას აინტერესებს ინფორმაცია ვაქცინაციის ეფექტურობასთან დაკავშირებით. შესაბამისად, კამპანია აიცერი და ამოისუნთქე არ არის მხოლოდ საიმიჯო კამპანია, ეს არის საინფორმაციო კამპანია, რომელშიც მოსახლეობას, რომელსაც კონკრეტული კითხვები აქვს სამედიცინო სფეროს მიმართ, ელოდება პასუხს ამ კონკრეტულ კითხვებში და აუცილებლად ამ კამპანიის ფარგლებში ყველა კითხვას, რომელიც საზოგადოებას აწუხებთ, კომპეტენტური პასუხი გაეცემა. როგორ ფიქრობთ, რამდენად დღეს დღეს იმის საჭიროება, რომ ბიზნეს სექტორი უფრო მეტად გაერთიანდეს ვაქცინაციის როლის წარმოსაჩენად? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთლიანად ბიზნეს სექტორი გაერთიანდეს და მხარი დაუჭიროს კამპანიას, მათ შორის მიზნით, რომ რაც შეიძლება დროულად დასრულდეს ეს სიტუაცია, რაც ქვეყანაშია. შესაბამისად, გარდატეხა ამ პროცესში შესატანი და ყველა ის ინიციატივა და აქტიობა, რომელსაც ევროპის კლინიკები ახორციელებს, ეს ერთი კერძო კლინიკის აქტიობაა და მხოლოდ ერთი ორგანიზაცია გარდატეხას ამ პროცესში ვერ შეიტანს. შესაბამისად, დარწმუნებული ვარ, რომ ბიზნეს სექტორი მთლიანად გვერდში დაგვიტკება სამედიცინო სფეროსა და ჩვენ კომპანიასაც და ერთიანად შევძლებთ გარდატეხა შევიტანოთ ამ პროცესში, მხარი დაუჭიროთ ვაქცინაციის პროცესს და მივაღწიოთ იმ მასშტაბებს, რაც ქვეყანას დაგეგმილი აქვს ვაქცინაციასთან დაკავშირებით. აქვე მინდა ვისარგებლო შესაძლებლობით და თქვენი ეთერის მეშვეობით მადლობა გადაუხატო კრეატიულ სარკენტოებს, რომელიც მონაწილეობდნენ ჩვენ მხარდაჭერით პროექტში, რომლის ფარგლებში შეიქმნა ვიზუალები ვაქცინაციის კამპანიის მხარდასაჭერად და ასამდე ორგანიზაციამ ხარი დაუჭირა და გამოიყენა ეს ვიზუალები იმისთვის, რომ მოხდეს მოსახლეობის ინფორმირება და კიდევ უფრო გაიზარდოს ვაქცინირებული მოსახლეობის რაოდენობა. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა, რომ პასუხობდით საქმის კურსის შეკითხვებს. დიდი მადლობა თქვენ.